Урам Тохазис Академияში ветеран და მოყვარულ ჩოგბურთელთა ტურნირი თბილისის თასის გათამაშება დაიწყო. Ორგანიზატორი საქართველოს ветеран და მოყვარულ ჩოგბურთელთა ფედერაცია თბილისის თასის გათამაშება ტრადიციულია და მასში 70-მდე სპორტსმენი მონაწილეობს. Წლევანდელი გათამაშება ორ ასაკობრივ ჯგუფში იმართება. Муқарулебистуй зогадат айм турнирების ჩატარებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, იმიტომ რომ საერთოდ ჩოგბურთით როცა ხარ დაკავებული, ფაქტია რომ ჩვენი ცხოვრების წესად იქცევა რა. Დაქიდან გამომდინარე, გჭირდება რა სადღაც რეალიზება შენი შრომის და რა ვიცი, ძალიან დიდ მადლობას უხდით ყველას, ვინც აი ამის ორგანიზებაში არის დაკავებული. Ეს ერთ-ერთი ტურნირია თბილისის თასზე, თასის გათამაშება. მასში მონაწილეობს თბილისის მოყვარული, თბილისის მოყვარული ჩოგბურთელები, რუსთავის მოყვარული ჩოგბურთელები. Არის ძალზე ორგანიზებული, ძალზე კარგი ტურნირი.